ვნახოთ აკადემიკოს მზე კალაშანიძეს 90 წელი შეუსრულდა, რასთან დაკავშირებითაც ხელნაწერთა ინსტიტუტში დღეს კონფერენცია იგეგმება. ანა ნოდია შემოგვერთდება სიუჟეტით ამასთან დაკავშირებით. ქართული ენის სტრუქტურისა და ისტორიის კვლევაში არაერთი ათეული წელი გაატარა. ასამდე სამეცნიერო ნაშრომის თარგმანებისა და მონოგრაფიების ავტორი მრავალმხრივი განათლებით მიღებულ ცოდნას მომავალ თაობებს უზიარებდა. ქართველ ენათმეცნიერ ფილოლოგ მზე ქალაშანიძეს 90 წელი შეუსრულდა. დაიბადა აღიზარდა ისეთ ოჯახში, სადაც თავს იყრიდნენ ადამიანები, რომლებიც ქნიდნენ ახალ ქართულ მეცნიერებას. მზე ქალა მათ უსმენდა, მათგან სწავლობდა ურთიერთობას, მათგან სწავლობდა ეთიკურ ნორმებს. ისე რომ ეს დიდი სკოლა გაიარა მზე ქალამ. სტუდენტებისგან ცოდნასა და შრომის მოყვარეობას ითხოვდა. პედაგოგიურ გამოცდილებას უსაზღვროდ გასცემდა. შეფასებისას სიმკაცრეს არ იშურებდა. თუ სიმკაცრეში გულისხმობთ იმას, რომ უნდა მოსთხოვო სტუდენტს ის, რაც უნდა იცოდეს, მაშინ მკაცრი ვიყავი. და თუ სიმკაცრეში გულისხმობთ იმას, რომ სტუდენტი უნდა შეაშინო, მაშინ ეს არ არის მართა. სტუდენტებთან ძალიან კარგი, ახლო, თბილი ურთიერთობა მქონდა. არასოდეს მზე ქალას არ უზრუნია იმაზე, რომ გამოევლინებინა ბავშვის არცოდნის ფაქტი. პირიქით, ყველა მისი კითხვა მიმართული იყო იმისაკენ, რომ რა იცოდა ბავშვმა, ის გამოევლინებინა. ენათმეცნიერმა იმედის გადამღებ ჯგუფთან თანამედროვე მედიის ნაკლოვან მხარეზე ისაუბრა. ძალიან ცუდად მეტყველებენ, წინადადებებს არ ამთავრებენ. არაბუნებრივი ქართული ინტონაცია შემოვიდა, ვითომ ინგლისურის მიბაძვით არის თუ რანაირად არის არ ვიცი. ასე რომ ძალიან ბევრი აქვთ გასაკეთებელი. მისი წვლილი ძველი ქართული ხელნაწერი მემკვიდრეობის წარმოჩენასა და შესწავლაში განუსაზღვრელია. სინას მთაზე წმინდა ეკატერინეს მონასტერში აღმოჩენილი ქართული ხელნაწერების აღწერილობა სწორედ მზე ქალა შანიძის ხელშეწყობით გამოიცა. აკადემიკოსის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით დღეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში სამეცნიერო კონფერენცია ტარდება, სადაც მონაწილეები და სტუმრები მზე ქალა შანიძის და მისი მამის, უდიდესი ქართველი ენათმეცნიერის, აკაკი შანიძის შესახებ ისაუბრებენ.